მოგესალმებით მეგობრებო, დღევანდელ ვიდეოში ისევ და ისევ დაგიბრუნდით ოფენინგებით. დღევანდელ ვიდეოში გვექნება Pony Extra X-Suite-ის ოფენინგი. როგორც იცით, X-Suite მე არ მაქვს აქაუნტზე, ვინაც არ იცის, ეხლავე გეუბნებით, რომ X-Suite ერთი ცალიც კი არ მაქვს აქაუნტზე. ამიტომაც ასე გადავწყვიტე, რომ გადამეღო X-Suite-ი, ასე ვთქვათ, შევეცდები ამ ვიდეოში დავაგდო X-Suite-ები, იმედია მეორესაც დამიგდებს. როგორც ხედავთ, ანგარიშზე გვაქვს 10651 იუსი, სავარაუდოდ 10000 იუსისზე მეტ რაოდენობის არ გავხსნი. 650-ს დავიტოვებ Royal Pass-ისთვის, ვნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. ასევე მინდა გითხრათ, რომ როგორც იქნა გავწევრიანდი Creator Hub-ში, ეს იმას ნიშნავს, რომ PUBG Mobile შეეცდება, რომ დამასპონსოროს, ესე ჩემზე არის დამოკიდებული. უნდა შევასრულო თასქები, თასქების შემდეგ მაძლევს 2000 იუსის დაახლოებით, მინიმალურია 2000 იუსი და ამიტომაც ვისაც გაინტერესებს როგორ გავწევრიანდი და რა, შემოდით ჩემი არხის Discord-ზე, რომლის ლინკიც იქნება ამ ვიდეოს აღწერაში, ასევე ვაპირებ გათამაშებას, სადაც სჭირდება 1000 ადამიანი, რომ Discord-ზე იყოს, მიახლოებით და ეხლა ვართ სულ რაღაც 25 ადამიანი და ასევე მეგობრებო, დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ დაგროვებული ნახვებისთვის, წინა ოფენინგს დავგროვეთ და 3000-მდე ნახვა და შევეცადოთ ეხლა ამ ვიდეოზე დავაგროვოთ მინიმუმ 5000 ნახვა, რომ შემდეგი ეპიზოდი მალევე დავდო. მოკლედ მეგობრებო, თავს აღარ მოგაბეძებთ, ეხლა განახებთ მიახლოებით რეები მაქვს დასაგდები და რეებს ვაპირებ რომ დავაგდო. მოკლედ ეხლა უბრალოდ შეგახედეთ მიახლოებით რეები გვჭირდება ამ X-Suite-ში, იმედია ყველაფერს დავაგდებთ რაღა თქმა უნდა, მაგრამ როგორც ხედავთ უკვე გვაქვს 46 გახსნილი 300-დან, 46, 300 100% გარანტირებულს მოგვცემს, მაგრამ გარანტირებულამდე უნდა დაგვივარდეს უოჭველი. აგერ ფასდაკლების ტოკენებიც გვაქვს როგორც ხედავთ და მთავარია დავაგდოთ, ჩვენ მიზანია დავაგდოთ თვითონ Crows X-Suite-ი. Crows X-Suite მინდა ყველაზე მეტად, ძალიან მინდა Crows X-Suite-ი. თუ ორივეს დავიგდებ, მით უკეთესი, რა თქმა უნდა. და ასევე, როგორც ხედავთ, აგერ სკარელი და ეგენიც გამოვიდა სკარელი და ეგენი დიდად არ მადარდებს. ყველაზე მეტად მინდა ეს Crows X-Suite-ი, ამის სკინი მინდა, ეს ჩანთა მინდა, ძალიან, ძალიან მინდა ეს ჩანთა რომ დავაგდო, აი ძალიან, ძალიან. ეს უკვე დაგდებული მაქვს, ესაც დაგდებული მაქვს, თუ არ ვცდები, ესაც დაგდებული მაქვს, ესაც დაგდებული მაქვს. სავარაუდოდ ბრელოკიც დაგდებული მაქვს და რავი, მგონი ეს აი მატერიალიც დავაგდე სიმართლე რო გითხრათ, ესენიც დაგდებული მაქვს, ესაც დაგდებული მაქვს, რაც მეც დაყრის მით უკეთესი, მაგრამ ყველაზე მეტად მინდა Crows X-Suite რა. ასევე მეგობრებო, ჩემი მიზანია გარანტირებულამდე დავაგდო აი ეს სკინი თვითონ Pony Extra-ს სკინი, რადგან თუ გარანტირებულამდე დავაგდებ მაგ სკინს, გარანტირებულზე მომცემს 1000 coins და 1000 coins ჩვეულებრივ შევძლებ Crows რა. და ნუ მოკლედ ეხლა ძალიან ბევრი არ ვიწვწუნოთ, მოდი ეხლა პირდაპირ გადავიდეთ და იმედია ყველაფერს დავაგდებთ. მოკლედ გავხსნათ პირველი 10, 560 იუსად, 40 იუსიანი ფასდაკლება გვქონდა და იმედია პირველივეზე ეგრევე X-ს დაგვიგდებს, რაც ძალიან კარგი იქნება და ვნახოთ ეხლა რას ამოაგდებს პირველი. ვნახოთ დაიწყოს. აუ, აუ, ჯერჯერობით არაფერი დააგდო. აუ, რა ცუდად გახსნა. ესე არ გვაწყობს ეხლა, იმედია რაღაცებს წამოიღებს, მაგრამ ჯერჯერობით ისევ 10000 იუსი გვაქვს, რაც ძალიან კარგია. გავუშვათ მეორე სპინი, მეორეც იგივე ფასად. იმედია აქ მაინც დააგდებს რამე ნორმალურს, თორე ეხლა ცუდად მიდის საქმე, როგორც ხედავთ. მეგობრებო, ესე არ გვაწყობს ნამდვილად და ვნახოთ ეხლა მეორეზე რას დააგდებს. აუ, კაია, 2x კაია, 2x რო დააგდო, კაია, იმიტომ რომ იარაღს რო დავაგდებ, აღარ დამჭირდება მატერიალების და რაღაცების ყიდვა. მოდი ეხლა ცოტა გადავათამაშოთ იქით-აქეთ და უკან თავიდან შევედით, იმიტომ რომ რაღაც ცუდად მეაქვს, არც ისე კარგად მეაქვს, უკვე 10000 ჩამოვცდით და ნახოთ ეხლა რას დააგდებს 30 სპინზე, იმიტომ რომ უკვე 30 ყუთს ვხსნით. დაახლოებით და ვნახოთ ეხლა აქ რა დააგდო. გთხოვ რა, რამე დააგდე რა. კაი, გრენეიდი გვქონდა, მგონი გვქონდა. ო, 10x კაი, 10x ძალიან კაია, კოინები დაგვჭირდება, რომ ვიყიდოთ რაღაცა. ასევე მეგობრებო, ისევ და ისევ გეუბნებით, რომ არ დაგავიწყეთ Discord-ზე შემოსვლა, რადგანაც ვაპირებ ბევრი რამის გაკეთებას და ამისთვის თქვენი დახმარება მჭირდება და გადავედით მე-40 ყუთზე გახსნა და გთხოვ რამე კარგი დამეგდე, უკვე დავიღალე ძმა ამდენს. ო, კაი, აი ერთი მატერიალი კაია მშვენიარული. აგე ბრელოკიც დამიგდო, ეს რა არის, ესაც დამიგდო, ეს არ გვინდა და ვა, ვა! ოპა, იარაღი, ეს იარაღი ძალიან კარგად, ძალიან, ძალიან მინდოდა ეს იარაღი იყოს ძალიან საჭირო, იმიტომ რომ ამ იარაღზე საერთოდ არ მქონდა სკინი და როგორც ხედავთ, ძლივს დავაგდე ეს იარაღი, ძლივს რა, ეხლა დავიწყე, მაგრამ ძალიან გამიხარდა რომ დავაგდე. კაია, ნელ-ნელა ივსება ეს ლაქი ისენიც უკვე 131 გვაქვს და გადავიდეთ უკვე შემდეგ იმაზე. გავხსნათ მანამდე ამასაც ავიღებთ თან. უკვე ნელ-ნელა ესაც მევსება და გადავიდეთ ისევ ამების ყიდვაზე, აგე, ვახ, ესეთ გადავედი, აჰა, დავიწყეთ. 570 იუსად, მშვენიალური 570 იუსი, არც ისეთია, იმედია. მალევე დააგდებს რამე X-იც, სანამ იმაზე ავალ, ლაქიზე და ვნახოთ ეხლა აქ რა მოვა. ხო, რამე კარგი დააგდე რა. აუ, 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 აუ. რამე ნორმალური დამიგდე რა, უკვე ნახევარზე ვარ მისული და ჯერ კიდე ეგენი არ დამიგდო. კიდე გადავათამაშოთ ერთი ორი. თორე რაღაც ცუდად წამოიღო რა, არ მომწონს ეხა ეს ყველაფერი, იმედია რამე კარგს დააგდებ. 7800 იუსი გვაქვს დარჩენილი და აგერ ემის დაგდება მინდა ძალიან, აი ეს რომ დამიგდოს ლაქიმდე ძალიან გამიხარდება. მიდი, დააგდე რა. ხო, რამე დამიგდე ნორმალური. ხო. ხო, დამიგდე. აუ, არაფერი. ვაიმე, X7 დავაგდე ბიჭო, X7 დავაგდე. X7 დავაგდე. X7 დავაგდე. ეგ X7 მინდოდა ყველაზე მეტად, იმიტომ რომ ეხა 1000 coins მომცემს თუ არა იქ გარანტირებულზე ვარ. აუ, რა მაგრა გამიხარდა პირველი X7, მეგობრებო, პირველი X7 ჩემ აკაუნტზე. ეს უეჭველი შესანახია, ეს უნდა დავსკრინო, დავასეივო, ძალიან, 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 ძალიან გამიხარდა ამ X7-ის დაგდება და ძალიან, აუ, ეხა რომ მეორეც დაეგდო, ბიჭო, ვახ, რა ის მეორე, აგერ როგორც ხედავთ მეგობრებო, 1000 coins-ზე გვაძლევს უკვე შემდეგ 300 რო ავალთ. მოკლედ ეხა გადავინაცვლოთ შემდეგ სპინზე, როგორც გავიგე, მართალი ყოფილა რომ ადვილად აგდებს X7-ს და იმედია ეხა Crow-საც დავინცავ. Crow რო დამიგდოს ვაფშე სხვა ის იქნება დონე. ოპა, მატერიალი ძალიან კაია, გასაძლიერებლად დაგვეხმარება. 10x, აუ არა, 10x არ დაგვეგდო, არა უშავს, არა უშავს მეგობრებო. გადავიდეთ შემდეგ ყუთზე. ხო, გემუდარები რამე კარგი დამიგდე. ძალიან გთხოვ, აი ისინი დამიგდე, მეორე X7 დამიგდე, ან რაღაც გავს დამიგდე. ძალიან გთხოვ, აი ძალიან, ძალიან გთხოვ. მაგრამ თუ არ დამიგდო ეგ არაფერი, ეხა 1000 coin იქ შემეგროვდება. იმედია მეყოფა იუსები, 6300-მდე იუსი გვაქვს უკვე დარჩენილი. გადავიდეთ ეხა შემდეგზე და ვნახოთ აქ რა ამოვა. მიდი რა. რამე კარგი ამოღდი რა. ხო. ო, კაია, ემოცია. მე ბიჭო კიდე მეორე X7 დავაგდე, ხო არ ხატავ მეორე X7 დავაგდე, მაგრამ არ გადაცვალა 10x-ზე. არა და 10x რო გადაიცვალა ძალიან გამიხარდებოდა. კაია, მეორე X7-ც დავაგდე. მშვენიალური მეგობრებო, მშვენიალური, ძალიან კარგად მიდის ყველაფერი. ჩამოვედით 5000 იუსზე, ეგ არაფერი, წამაებში დავაგროვებ ნელ-ნელა, აგერ იქ მატერიალსაც მომცემს, აგერ 1000 coins-საც ავიღებ. სავარაუდოდ მეორე X შეიძლება აუ, მესამეც რო დამიგდოს, ეს ვიდეო უეჭველი დასალაიქებელია, მინიმუმ 5000 ნახვაზე უნდა ვიდეთ და 300-400 ლაიქზე მინიმუმ უნდა ვიდეთ, იმიტომ რომ აგერ როგორც ხედავთ, ყველა X7 დავაგდეთ მგონი უკვე, აგერ, აუ, ეს რა მინდა, ეს მე მგონა მქონდა დაგდებული. ესაც კაია, ესაც კაია, მშვენიალური. პარაშუტი დაგვიგდო, ეს პარაშუტი არ გვინდა სამწუხაროდ. არა, რატო არა, საკოლექციოდ მინდა, მაგრამ რა ვიცი, ისედაც მაქვს უკვე სხვა პარაშუტი. მაგრამ ეგ არა უშავს. მთავარი რაღაცა მაინც დააგდო, ეგ უკეთესია და აგერ იმ ერთი სპინი დამრჩა მატერიალის დასაგდებად, აგერ 600 იუსი ჯდება, შემდეგი სპინები და ვნახოთ ეხა, იმედია რამე კარგს დამიგდებს, ნორმალურს დამიგდებს რა. ვნახოთ აბა აქ რა მოვა. რავი, ჯერჯერობით კარგად მივდივართ. კაი, მოლოტოვი ლეგენდარია, ეს არ მქონია, აბა მეორე მოლოტოვი მაქვს. ო, ეს პარაშუტიც მაქვს, მშვენიერი. მითიკი პარაშუტი დავაგდე. მე პარაშუტი დავაგდე, ხო არ ღადაობ, ეს პარაშუტიც კაია. ლამაზია, ძალიან ლამაზია პარაშუტი საკოლექციოდ. ძალიან მჭირდება, კაია მითიკი პარაშუტია თან და ნახოთ ეხა, აგერ მატერიალსაც ავიღებ ნელ-ნელა, 120 ის უნდა, ამას მერე ავიღებ. 120 უკვე ავედით. ხო რა, კიდე 1x-ით დამიგდე 10x-იანი და всё, იმენა ძალიან კარგად ავარ უკვე. მშვენიალური, კარგად მიდის საქმე და აი ეს ემოცია არ მქონდა. არც ეს მოლოტოვიც არ მქონდა, მე მგონა მახსოვს დაგდებული მქონდა. კაი, არა უშავს. გადავიდეთ შემდეგი 600 იუსის გახსნაზე, 600 იუსიც ამ ყუთში გადავიხადოთ და დაველოდოთ, იმედია რამე კარგს დამიგდეს. ძალიან გთხოვ რა, რამე კარგი დამიგდე რა, 10x-ები დამიგდე. ო, კიდევ ისევ ისინი დამიგდო, ისევ ისინი ყველა მქონდა 10x-ით, ხო? არა, კაი, არა უშავს, არა უშავს. და როგორც ხედავთ, 1000 coin-ი მშვენიალური, ავიღოთ ეს 1000 coin-ი. ეს გადავიდეს 1000 coin-ზე, მშვენიალური, 1555 coin-ი გვაქვს. მატერიალსაც ავიღებ და ჯობია უკვე მგონი გადავიდეთ Crows X7-ის ყიდვაზე. აქ როგორც ხედავთ, აქაც მქონია თურმე გახსნილი, ეგ არ ვიცოდი. გადავიდეთ და 1000 coin-ი ჯდება Crows X7-ის ყიდვა. აი Crows X7 მინდა ყველაზე მეტად. Crows X7 არ ქვია, რატო დავარქვი Crows X7 არ ვიცი, მაგრამ ყვავია რა და Crow მაგით დავარქვი რა. აქ ამებსაც ნელ-ნელა ვიყიდი ალბათ, რავი 1500 coin-ი მაქვს, ამას რო ვიყიდი, რავი რამეს გავაგძლიერებ, რამეს ვიყიდი და ხო რა. იმედია კიდე რაღაცებს დამიგდეს, მაგრამ ეს დროებითი ან სატო აჩვენებს, ნორმალურია? აუ, დროებითიანი რომ მე არ ვიყიდო, ძმა, სულ გამოვშტერდები. რატო აჩვენებს აქ დროებითიანს? კაი, მოდი ვიყიდოთ აბა. აა. ხო, არა, ჩვეულებრივია, დავაგდეთ, всё, მორჩა. ძლივს გვეღირცა მეგობრებო Crow X7-ის დაგდება. აუ, ულამაზესია Crow X7, ძალიან, ძალიან მინდოდა Crow X7-ის დაგდება. და მოკლედ მეგობრებო, აგერ ჩანთაც ხო არ ვიყიდოთ, არ ვიცი, 400 ჯდება და ჩვენ გვაქვს 575. შეიძლება რომელიმე აქედან სკინიც ვიყიდოთ, მაგრამ სკინები დიდად არც ვიცი, მომწონს თუ არა, მაგრამ აგერ სამლეველიანი, აუ, ძალიან ლამაზი სკინებია ესენი. აუ, უა, ეს რა ემოციაა ძმა, ეს ემოცია ადრე არ მქონდა. What? ეს რა ემოციაა? What? ეს რეებია ძმა? აი, ნუ მოკლედ საინტერესო არ არის ნამდვილად. გადმოვინაცვლოთ ეხლა ისევ spin opening-ზე გავაგრძელოთ დახარჯვა 3000-მდე იუსი დამრჩა და ვნახოთ, იმედია ამ მატერიალებსაც დამიგდებს. კაი, გავხსნათ ეხლა 600 იუსი კიდე შემდეგი. არ ვიცი, კარგი იქნება თუ არა რომ გავაგრძელოთ, იმიტომ რომ გარანტირებული უკვე ავიღე და 3000 იუსი ტყუილა რო არ დავხარჯო, მაგრამ რა ვიცით, იქნება კიდე დამივიდეს X-ვითი, ეგაც არ ვიცით, უფრო მეტ coin-ი შეხედა გვიცვალოს და რა ვიცი. აუ, არაფერი, ეს უკვე ცუდი არის, 4 coin-ი რა დანებაც გვინდა. გადავინაცვლოთ კიდე, იქნება რამე დამიგდეს, კიდე ხო, კიდე X-ვითი დამიგდე, მაგრამ აუ, ეს არ მქონდა, ეს არ მქონდა, ეს კაია. ეს არ მქონდა, აგერ ისაც დაგვიგდო სკარელის ისა, მაგრამ სკარელი არ გვაქვს, რად გვინდა სკარელი ტყუილ უბრალოდ. და 60 იუსი რამის გავხსნი, 600 იუსი გვინდა ჩვენ რო გავხსნათ. გავხსნათ 600 იუსი და აუ, აქაც არაფერი დაგვიგდო. ვა, ცუდად მიდის უკვე საქმე. კაი. სამწუხარო ფაქტი ის არის, რომ იქით ერთ მატერიალს მოგვცემს 30-ს, მაგრამ ჩვენ 20 სპინი გვაქვს დარჩენილი, 30 სჭირდება რომ იქით მატერიალი ავიღო. ამიტომაც მეგობრებო, რავი, გავხსნათ და იქნება იქამდედაც დაგვიგდოს მატერიალი, ეს მატერიალი. აგე ორი გვაქვს და სამი დაგვჭირდება თუ არ ვცდები, სამი არ არის, რომ შემდეგ ლეველზე გადახვიდე. მგონი სამი არის, კი. მაგრამ რავი, აბა ნახოთ, გავხსნათ და ეხა გავიგებთ, რა იმედია დაგვიგდებს მესამე მატერიალსაც რა. კაი, გავხსნათ. ო, ეს კარგია, ეს კარგია, 4x-იც არ მქონდა, აშკარად დაგდებული. და საბოლოო ბოლო სპინიც გავხსნათ ბარემ. იმედია რამე კარგს მაინც დაგდებს აქ მაინც და კაი, 10x მშვენიალური 10x კაია, უკვე 80 კოინი გვაქვს აქედან და სამწუხაროდ 10 სპინი დაგვაკლდა, რომ აი მარცხნივ მატერიალი ავიღოთ, ამიტომაც მოგვიწევს მეგობრებო, გავაჩინოთ 600 იუსი აკაუნტზე. So, დაგიბრუნდით საბოლოოდ აგერ 600 იუსიც დავიბრუნეთ როგორც იქნა, ვიყიდეთ 600 იუსი და ვნახოთ ეხლა რას დაგვიგდებს აქ საბოლოო იმაზე სპინზე. რავი, შეიძლება კიდე გავხსნა, მაგრამ მე ეჭვება კი მეტი ამაზე მეტი რო გავხსნა და აუ, ხო 10x, მშვენიალური, 150, ძალიან ბევრია, ე. 916 კოინი გვაქვს, 916 კოინი გვაქვს, მშვენიალური მეგობრებო. აუ, მე, ო, კიდე X-ვითი, მაგრამ X-ვითს ვეღარც ვიყიდით, უკვე გვაქვს ყველა X-ვითი, ხო? ვეღარც გვიყიდით, ამიტომაც სხვა რაღაცების ყიდვა მოგვიწევს რა. და რა ვიცი მეგო, აგერ გადმოვედით, თითქმის ყველაფერი გვაქვს ნაყიდი, ვფიქრობ, ესენი ხო არ ვიყიდო მატერიალები, რომ მერე X-ვითი უფრო და უფრო დავმაქსო. ამიტომაც ამ ვიდეოში თქვენ გადაწყვიტეთ კომენტარებში დამიწერეთ რა გავაკეთო, რა გავაძლიერო და რომელი სკინი ვიყიდო და როგორც თქვენ მეტყვით ისე მოვიქცევ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რაღაცა არის რის ყიდვაც შეიძლება 916 კოინით, არ ვიცი, მართლა არ ვიცი რა ვიყიდო და თქვენ დამიწერეთ კომენტარებში რას მირჩევთ, როგორ გავაკეთო, რა გავაკეთო და როგორც ხედავთ, ესე გამოიყურება გლაციერი Crows X-ზე, ხოლო ასე გამოიყურება Pony Extra X-ზე, როგორც ხედავთ, ძალიან ლამაზია და ხო მეგობრებო, არ დაგავიწყეთ, მირჩიოთ 900 კოინით რა გავაკეთო, ამ 900 კოინი რაში დავხარჯო, რეები ვიყიდო, არ მინდა რაღაც დებილობა ვიყიდო დამიწერეთ ასევე კომენტარებში შემდეგი როგორი ოპენინგი გაგიხარდებათ, მაგრამ ამისათვის როგორც გითხარით საჭიროა რომ ავიდეთ მინიმუმ ვიძახი 5000 ნახვაზე ამ ვიდეოზე და დაახლოებით 300-დან 500 ლაიქამდე, რაც მეტი იქნება მით უკეთესი. ასევე მეგობრებო, არ დაგავიწყეთ არხის გამოწერაც, იმედია მალე ავალთ 2000 გამომწერზე, შემოდით არხის დისკორდზე, სადაც ვაპირებ ძალიან დიდი გათამაშებას, მაგრამ ამისათვის თქვენი დახმარება მჭირდება დაახლოებით 1000-მდე კაცი რო იყოს დისკორდზე, ძალიან გამიხარდება, ჯერჯერობით ვართ 25 ადამიანი და რავი, მეტი აღარაფერი მაქვს, სათქმელი აღარაფერი მაქვს. მომავალ შეხვედრამდე ნახვამდის..